Sitqa dinozavri merzunulia da kartulad nişinav saşinel xlits. Termini şemoyğo Britanelma arkeologma Richard Owen'ma, romelmats tviton aghmoachina dinozavris namarxebi 19 saukuneshi da igi ithleba paleontologiis phudzemdebla. Dinozavrebze bevri ram aris tsnobili. Arsebobda uamravi sakheobis dinozavri. Zogi matkani simaghle 25 metri iqo, zogi 60 santimetri, zogi balaghs ჭამდა, zogi xorts. Mat 65 milioni tseli iarsebes. Da 65 milioni tslis cin gadashendnen. Matma nashtebma dghemde muaghtsia. Esenia, dinozavris zvali, kbilebi, naphekhuri. Ase gaviget rogori iqo dinozavri, rodista sacxorobda igi. Mezozouri era. Absoluturi geokronologiit daiçqo 230 milioni tslis cin da gzeldeboda daakhloebit 163 milioni tselitsadi. Mezozour erashi kontinentebma da okeanebma dziritadat tanamedrove sakhe miiqo. Daiçqo transgresia, Lavraziis da Gondvanis khmeletis danaçevreba, ძველი მასივების და ჰერცინული დანაოჭების შედეგად წარმოქმნილი მთების დაძირვა, ალპური დანაოჭების ხმელთაშუა ზღვის სარტყელი, რომლის შემადგენლობაში კავკასიაც შედის, გაჩნდა ლოკალური გეოსინკლინური როფები. ტრიასულ პერიოდში ზომიერ სარტყელში მნიშვნელოვანი ადგილი დაიჭირა წიწოვანებმა, გვიმრა ნაირებმა, ლიკოპოდიუმის ნაირებმა, დაჭაობებულ ტყეებში წარმოიქმნა ტორფნარი. იურულ პერიოდში ზღვამ უფრო დიდი ტერიტორია დაიკავა, გაფართოვდა გეოსინკლინური როფები, კონტინენტზე წარმოიქმნა ვრცელი დაბლობები, რომლებიც ზომიერ და ტროპიკულ სარტყლებში ხშირი მცენარეებით დაიფარა. სწორედ ამ პერიოდში გაბატონდნენ ქვეწარმავლები, რომლებიც გაიყვნენ წყლის, პლეიოზავრი, იქთიოზავრი, ხმელეთის დინოზავრები და მფრინავ პტეროზავრ ქვეწარმავლებად. დაჩნდნენ პრიმიტული ძუძუმწოვრები. ეს ტირანოზავრია, გიგანტური მტაცებელი დინოზავრი. ამ დინოზავრებს კეთილი იმიტომ უწოდენ, რომ ხორცით კი არა, მცენარეულობით იკვებებიან. ტირანოზავრის სიგრძე 12.3 მეტრი იყო, სიმაღლე 4 მეტრს აჭარბებდა. თავის ქალას სიგრძე 1.5 მეტრამდე აღწევდა. მასიური მძლავრი ხანჯლისებრი კბილები ჰქონდა, ძლიერი კუდი და უკანა კიდურები სხეულის აყრდენს წარმოადგენდა. რედუცირებული წინა კიდურები კი დანამატის სახით იყო შემობრუნებული. ტირანოზავრი ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ერთ-ერთი უკანასკნელი დინოზავრია, რომელიც დედამიწაზე ცხოვრობდა. მისი ნაშთები ნაპოვნია ჩრდილოეთ ამერიკაში, ზედა ცარცულის პერიოდის ნალექებში. დინოზავრების გადაშენების შესახებ სხვადასხვა ჰიპოთეზა არსებობს. ერთ-ერთი ჰიპოთეზი დინოზავრების გადაშენების მთავარი მიზეზი მეტეორიტია, რომელიც 65 მილიონი წლის წინ დაეჯახა დედამიწას. ორასიათას კვადრატულ კილომეტრ რადიუსზე ყველაფერი აორთქლდა, ცოცხალი არსებების 70% გაქრა და ტერიტორიაზე შეიქმნა უზარმაზარი ჩისკულობის კრატერი.
დედამიწა თვეების განმავლობაში სიბნელემ და ყინვამ მოიცვა. ტემპერატურა მაქსიმალურად დავარდა. წყლები გაიყინა. მცენარეების ფოტოსინთეზი შეწყდა და დინოზავრები საბოლოოდ გადაშენდნენ. ერთ-ერთი ჰიპოთეზით კი დინოზავრების გადაშენების მიზეზი ასტეროიდია. ის დედამიწას დაეჯახა. ასე გაჩნდა მტვრის სქელი ფენა. მტვრის ღრუბელი ცაში ავიდა და მზეს აეფარა. ამის გამო მზის ხივებმა ვერ გაათბეს დედამიწა. ამ დროს ძალიან აცივდა. სწორედ ძლიერი ყინვის გამო დაიღუპნენ დინოზავრები. ერთ-ერთი ჰიპოთეზით ისინი რაღაც დაავადებამ გაანადგურა. ამაზეც ბევრი არ ეთანხმება. მეორე ჰიპოთეზა კი მდგომარეობს იმაში, რომ გაიზარდა მზის რადიაცია. მზის რადიაციის მომატებამ გამოიწვია დინოზავრის კვერცხის ნაჭუჭის გამაგრება. შიგნიდან უკვე ვეღარ ხდებოდა ჩანასახის მიერ ნაჭუჭის გატეხვა, დინოზავრები ვეღარ იჩეკებოდნენ. ამის შედეგად ისინი თანდათან ამოწყდნენ. კვლევა იმის შესახებ, თუ რამ გამოიწვია დინოზავრების გადაშენება, დღესაც გრძელდება. იმედია მეცნიერები ზუსტ პასუხს მალე იპოვიან.